ამ პარამეტრით კიდევ უფრო მეტად დაზოგავთ თქვენი ელემენტის ხანგრძლივობას, ანუ ენერგიას. ჩვენ უნდა ჩავრთოთ მუქი რეჟიმი და შავი ფერის თემა უნდა დავაყენოთ ტელეფონზე. ნუ მართალია ბევრს უყვარს ეს ლამაზი ეკრანის ყურება, ნუ ფოტოების დადება ეკრანზე, მოძრავი, ესე ვთქვათ, ფონების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ფერად-ფერადი, მაგრამ ეს ძალიან აჯენს ელემენტს, ხარჯავს ენერგიას. და ნუ სურვილისამებრ შეგიძლიათ თქვენ მოიქცეთ, თუ გირჩევნიათ რომ უყუროთ ლამაზ ეკრანს და დახარჯოთ ელემენტი, კი ბატონო, ვისაც გინდათ დაზოგოთ ელემენტის ენერგია, გააკეთეთ ასე. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. შედივართ настройкებში. Подключенные устройства. Galaxy I. Режимы и сценарий. Звуки и вибрация. Уведомления. Строка со... Дисплей. Яркость. Комфорт для глаз. შემდეგ დისპლეი. Дисплей. Темный. Выбрано. Переключатель. ვააქტიურებთ წვევნი რეჟიმს, ანუ ბნელ რეჟიმს, შემდეგ გამოდივართ უკან. Экран блокировки. Alt. Безопасность. Локация. Экстренные ситуации. Без... Учетные записи архива. Экстренная локация. Запросы на доступ. აქ გვინდა თემები. Блокировка. Главный экран. Темы. Темы. Обои. Значки. აგერ თემები. Свернуть. Кнопка. Рисовать. Кнопка. Листу. Вкладка. Выбрано. Вкладка. Поиск. Кнопка. აქ ძიებაში Отображается. Н. Wolf. Х. Н. Н. Новембер. Н. წერთ Текст. Н. Удален. Black, ანუ ბლაცკ. Н. Браво. Н. Лево. Л. А. С. Ч. С. Х. К. Л. Поиск. ვაწვევით მოძებნას. Клавиатура скрыта. და პირველივე თემა. Вкладка. Значки. Применено. Дважды коснитесь, чтобы просмотреть подробные. აი ეს დაყენებული მაქვს მე უკვე. Применить повторно. Кнопка. და ნუ აგერ применить повторно მეუბნება, მაგრამ ნუ მე აღარ დავაყენებ, შეგიძლიათ დააყენოთ თქვენ და ამით უფრო დაზოგავთ თქვენი ელემენტის ენერგიას. ანუ შავი თემა რო გექნებათ დაყენებული, შავი ფერი ნაკლებად იყენებს ელემენტის ენერგიას. ამიტომ უფრო ნაკლები ხარჯვაც იქნება. მადლობა ყურადღებისთვის, თხოვთ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი.